ვხარდით, მაგრამ ჩვენ განცხადება ამის თაობაზე, რომ პროვოკაცია იგეგმებოდა, რამდენიმე საათით ადრე გავაკეთეთ, ასე რომ მე მგონი შეგეძლოთ თქვენ ამის ძალა შეგწევთ დღეს, მე მგონი პოლიცია აბსოლუტურად გამართული არის იმისათვის, რომ იმუშაოს. მე განმარტება გავაკეთე. დაამთავრე და თქვენ შეგიძლიათ პასუხიც გაგცეთ. შეგეძლოთ მე მგონი გაგვეკეთებინა ამასთან დაკავშირებით შესაბამისი მოქმედებებიც რაღაცა უნდა გვეღონა, ხო? იმიტომ რომ ფაქტია, რომ ამას ჩვენ გავატარეთ პრევენციული ზომები, მე გეტყვით. ჩვენ გავატარეთ პრევენციული ზომები, ღონისძიებები. მობილიზებული იყო აბსოლუტურად მთელი საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი. რაში გამოიხატებოდა მაგალითად? ქალაქის სათავარი სამართლო. სად იყო კორიდორები ბატონო ირაკლი? აბსოლუტურად ორი კორიდორი ახსენე, სად იყო ეს კორიდორი? სადაც თავისუფლად ერთი წუთით. ბიბლიოთეკის დაკეტილი ბატონო ირაკლი, ჟურნალისტებმა ნაკეთ არა, ჟურნალისტები ვერ შევიდნენ ბუნებრივია, თქვენც არ იყო გაკეთებული. ქალბატონო მანანა, ბატონო ირაკლი, ჩვენ ვინაცვლებთ პრეზიდენტის სასახლეში, სადაც პრეზიდენტი გააკეთებს მიმართს. ამიტომ მე მოგუწოდებ ამიტომაც გასაგებია, მაშინ რომ უზრუნველყო აუცილებლად, აუცილებლად. და ანალოგიური არ განმეორდეს. ფრთხილად, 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 ფრთხილად. ირაკლი, ჩვენმა დაცვამ გავამატაროს რა, უთხარი. ქალბატონ მანანა. მე კიდევ ერთხელ გამარტივას გავაკეთებ. დაცვამ გავამატაროს უთხარი რა. მინდა რომ გვერდზე დაგიდგე, რომ მოვისმინო. კი, მოდი. გამოდი. გიორგი ბარამიძე, მე კიდევ ერთხელ მანჯგალაძე ესაუბრებიან შინაგან საქმეთა ყველა დემონსტრანტს თავი შეიკავოს ყოველგვარ პროვოკაციებისგან, მათ დატოვონ დაუბრუნებრივ ტერიტორია. პატივი მისცენ ქვეყნის პრეზიდენტს. მე მესმის მათი მიზეზი, მათ გაღიძინებს მიზეზი, მაგრამ ჩვენ არ დავუშვებთ. ცოტა თავი გამოწიეთ რო რომ მათ მოახდინონ პროვოკაცია და მათ შეუბრუნონ. მოხდა პროვოკაცია პრაქტიკულად ბატონო ირაკლი. გასაგებია. ჩვენ ვიმოქმედებთ კანონის შესაბამისად, არც ერთი პირი არ დარჩება დაუშავად. ეს არის ჩვენი პოზიცია. ერთადერთი კითხვა, რატომ არ მოხდა აქამდე ეს არა, ეს ყველაფერი? მოხდა, მაგრამ მოხდა ძალიან დიდი რაოდენობით ხალხის მოსვლა სამწუხაროდ და ამან გამოიწვია გარკვეული დაპირისპირება და პროვოკაცია დიდი.